Gemis Mplobelis can Motquebul Cartel Mezwartak Idavertij Gupi, Homald Grand Islands, Mkopisa Cartolos, Eximo Kalaki, Turketis, Eirtert Navs, Latgomzia, Gacharebulida, Kutnil Helpas Epselis, Mezwore Begem Mplobeli Companies can Huti Twisa Helpaso Dawalian, Bisgastum Rebaseda, Imizas Nasitroven, Turatom Daitroves, Sinisam Sahurida, Homald Zemkopes Pretenzebia, Turkechi, Sakartolos, Sakonsolos Mimertat, Mezwore Bisgan Mertabit, Madahmarevis to Sakonsolos Mimertes Tunta, Sakonsolos Tanam Shomle by Sinim Mezwok. საერთაშორისო ასოციაციაში გადაამისამართა. საქართველოს მოქალაქეებს სამშობლოში დაბრუნების პროცესში არც ის საკრუიზო კომპანია ეხმარება, რომლის დახმარებითაც მეზღვაურები გემ Grand Island-ზე მოხვდნენ. ექვსი მეზღვაური ზვიად ბრუნჯაძე, ჯემალ გელაძე, თემურ გოგრაჩაძე, ვეფხია ცინცაძე, რამინ გორგოშაძე და მამუკა კოჩალაძე გემზე სამუშაოდ 8 თვის წინ განაგზავნენ, თუმცა უკვე 3 თვეა ისინი უმუშევრები არიან. საქართველოს მოქალაქეებს უკვე შეექმნათ კვების პრობლემებიც. Dahla ჩვენ Batum ჩავთავთ პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა ცდილობს ქართულ მეზღვაურთა ოჯახებთან დაკავშირებას. ნათია, მოიპოვე თუ არა ამ დროისთვის კომენტარები და რა ინფორმაციას ფლობენ თურქეთში მყოფ ქართველებზე მათი ოჯახის წევრები. Ქართველი მეზღვაურები დახმარებას ითხოვენ. Უკვე 3 თვეა თურქეთში სტამბოლთან ახლოს შუა ზღვაში არიან გაჩერებულები. Როგორც მეზღვაურები ჩვენთან სატელეფონო საუბარში ამბობენ, უკვე ამოეწურათ საკვები პროდუქტი და ასევე შეექმნათ ჯანმრთელობის პრობლემები. Ეჩი ქართველი ვართ, უკვე 3 თვეა ვწავართ, 5 თვეა ხელფასზეა დაგვიღიან, 3 თვეა პირდებიან ყოველ დღე რაღაცა, მაგრამ არაფერი და ბოლოს უკვე საერთოდ აღარ გვირეკავენ. საკონსულოს მიმართეთ თავიდან, მაგრამ საკონსულომ ჯერჩია IPF-თან დარეკვა, ეს არის საბოლოო დახმარება, რომელიც ყველა ქვეყანაში ეხმარება, მაგრამ მოგეხსენება თურქეთში, თურქეთის მენეჯმენტი იყო და რაღაცნაირად გააჩერეს IPF-ი და ამორ არ მოვიდა გენ. Akidan გამომდინარე საკონსულო მეპატრონესთან დავეკა მეპატრონემ მისცა პირობა რომ გადაუხდითოთ 5 მეტრი ხვამდეო ვითომ შემო საკონსულოსთან უკვე ვერაფერი აღარ მოვაკო აღარაფერი აღარ გამოგვიდა მეტი ვინმე ჩვენ არაფერი შეგვიძლია ამ ეტაპზე სტამბულთან ახლოს ზვაში იმყოფებიან გაჩერებული არიან ეხლა აღარც აკვები არა გვახო და აღარც ყალიო და აღარც არავინ არ კითხულობს რომ რაიმე მოიტანონ ჯანმრთელობის პრობლემებით შეექმნათ ბიჭებს ბათუმელი მეზღვაურები უკვე 8 თვეა თურქეთში არიან სამუშაო წასულები 6 თვის ხელფასი როგორც თვითონ ამბობენ ჩვენთან საუბარში არაუღიათ ისინი დახმარებას ამჯერად სახელმწიფოს თხოვენ და საქართველოში დაბრუნებას ითხოვენ ბათუმიდან ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა საუბრობდა პირდაპირ ეთერში